თავთ პარლამენტის ხდომა, სადაც გამჭვირვალობის შესახებ კანონ პროექტს მეორე მოსმენით განიხილავთ. ჩვენი საზოგადოების აბსოლუტურ უმრავლესობას რატომ გაშინებთ გამჭვირვალობა? აქ შეკითხები დასმული არ ყოფილა პასუხების მოსასმენად. ამიტომ ნუ გიჭირთ, თქმა, გაბედეთ და თქვით, რაში დაიხარჯა სირცხვილიას ფული? გახსენით ვებგვერდები ხა და ამობეჭდეთ, ხომ გიყვართ ხომ ეს ბანერების გამოფენა? აჩვენეთ საზოგადოებას სად არის ის მიღებული ფული, რომელიც დახარჯა სირცხვილიამ. გახსენით ვებგვერდები, ამობეჭდეთ, სად არის ფული, რომელიც დახარჯა თბილისი პრაიდმა, რომელიც დახარჯა მართსაჯულების სახმა და ასე შემდგომ. გახსენით ვებგვერდები, ხო გიყვართ დემონსტრაციული ფლაიერების დემონსტრირება დემონსტრაციულად? გახსენით ვებგვერდები, აჩვენეთ ჩვენ საზოგადოებას, სად დაიხარჯა ეს ფული? ეს არის შავი ფული და ამ შავ ფულს გადაფარებული ხართ ნაციონალური მოძრაობა კოლექტიურად, გარდა რამდენიმე გამონაკლისი იმ ოპოზიციონერ დეპუტატისა, ვინც გულწრფელად სვამს შეკითხვას. ეხლა იურიდიული შეფასება როგორია რეზოლუცია 1633/2008. მოღალატეები, რომ ბედავენ და სხვას მოიხსენიებენ რუსად და მოიხსენიებენ მოღალატედ, ამას დიდი პარადოქსი არ არის. და ეხლა ერთად შევახსენოთ, ვინ არის მოღალატე ამ დარბაში და ვინ გააფორმა ოფიციალურად რეზოლუცია ჩვენი ქვეყნის წინააღმდეგ. აი, აქ არიან მოღალატეები, შეგვიძლია დავითვალოთ, ბევრნი არ არიან და საზოგადოებას უნდა უთხრათ ამ მოღალატეთა სია როგორია. ეს არის რეზოლუცია 1633/2008, საქართველოს და რუსეთს შორის ომის შედეგები. პუნქტი 5. 2008 წლის 7 აგვისტოს ამას გაგიმეორებთ ყოველჯერვე, როგორია მოღალატეობა და ეს უნდა ატაროთ მთელი ცხოვრება თქვენ. 2008 წლის 7 აგვისტოს საქართველოს სამხედრო ძალების მიერ ცხინვალის დაბომბვის გაუფრთხილებლად დაწყებით ესკალაცია ახალ, კერძოდ ღია და სრულმასშტაბიანი საომარი მოქმედების საფეხურზე გადავიდა. საქართველოს სამხედრო ძალების მიერ ცხინვალის დაბომბვის გაუფრთხილებლად დაწყებით, ამას მოაწერეს ხელი ამ ხალხმა. ძიმე არტილერიისა, ვინდა 2011 წელს რო დაგაჯილდოვეს, მათ შორის შენ, სახელმწიფო ორდენი რო გადმოგეცა აქ 2011 წელს დარბევიდან მეორე დღეს. ბატონ ვაშაძეს მიმართავ და იცის თვითონ, რასაც ვეუბნები. ძიმე არტილერიისა და კასეტური ბომბების გამოყენება, რამაც სერიოზული საფრთხე შეუქმნა სამოქალაქო მოსახლეობას, წარმოადგენდა სამხედრო ძალის არაპროპორციულ გამოყენებას საქართველოს მხრიდან. მიუხედავად იმისა, რომ აღნიშნული ხდებოდა მისი ტერიტორიის ფარგლებში და როგორც ასეთი საერთაშორისო ჰუმანიტარული სამართლისა და საქართველოს მიერ აღებული ვალდებულების დარღვევას კონფლიქტები მშვიდობიანი საშუალებით გადაწყვიტოს. ქალბატონო თინა, ეს არის თქვენი ძალის ხელმოწერილი მოღალატეობრივი ხელმოწერა. აი, ეს არის ჩემი როგორც იურისტის შეფასება რეზოლუციაზე. ამიტომ მოღალატეებმა ხმა არ უნდა ამოიღოთ. ეხა მოგიწევთ, მოგიწევთ. მესმის ღალატი მძიმეა. ეხა ვინ გველაპარაკება ჩვენ? 2011 წელს სააკაშვილმა დააჯილდოვა პრეზიდენტის ბრწყინვალების ორდენით. 2011 წლის 26 მაისს. დარბევიდან მეორე დღეს. სირცხვილის განცდა არ გაქვთ? დარბევიდან მეორე დღეს. ქართველი ხალხის რუსთაველზე დარბევიდან მეორე დღეს ბრწყინვალების ორდენი როგორ აიღე? დარბევიდან მეორე დღეს. სიმართლე ხომ წარია? რა იუსტიციის სახლისთვის იმას იბრალებ, დარბევიდან მეორე დღეს. როგორ აიღე ბრწყინვალების ორდენი? დარბევიდან მეორე დღეს. როგორ იდექი რუსთაველზე დარბევიდან მეორე დღეს? გაეცი პასუხი. დარბევიდან მეორე დღეს როგორ იდექი ბრწყინვალების ორდენის მისაღებად? სირცხვილის ნატამალი არ გაგაჩნია? ეხა ჩვენ უნდა ვიცოდეთ, ვინ საუბრობს დემოკრატიაზე, ვინ საუბრობს ღალატზე, ვინ საუბრობს რუსეთუმეობაზე. ეხა კიდევ ერთი,
აგვისტოს ომიდან 3 წლის თავზე თქვენი ბელადი სადიდგა ხوار გახსოთ ვის შემოუძღვა აქ და ვის ტაშით ვის უკრავდა ტაშს რომ კეთილი იყოს თქვენი მობრძანება საქართველოსშიო აგვისტოს ომიდან 3 წლის თავზე ვეტეოში სოფლიო სავაჭრო ორგანიზაციაში რუსეთის გაწევრიანებას რატო დაუჭირეთ ხარი რატო დაუჭირე მხარი შენ გეკითხები თუ მომისმენ რატომ დაუჭირეთ მხარი რუსეთის სოფლიო სავაჭრო ორგანიზაციაში გაწევრიანებას ოკუპანტის აგვისტოს ომიდან 3 წლის თავზე რომ არა საქართველოს მხარდაჭერა ვერ იქნებოდა სოფლიო სავაჭრო ორგანიზაციაში ამიტომ მოღალატეები ხმას ვერ უნდა იღებდეთ მაგრამ არჩევნების შემდგომ ადგილი თქვენთვის იქნება გამოყოფილი და შესაბამისად ჩვენი საზოგადოება კიდევ ერთხელ გაგასამართლებთ ეხა ჩვენ რა გავაკეთეთ ამ მოღალატეების გაფუჭებული საქმის გამოსასწორებლად? ხა მოისმინეთ ბოლომდე. სრულად გამოვიყენებ დროს, რომ მოღალატეებმა იცოდნენ ღალატი რას ნიშნავს. ქავატონი ხატია დეკანოიძე არის თურმე ჩვენი ქვეყნის გულშემატკივარი. 2016 წელს უცხო სახელმწიფო სამსახურში ჩადგომის გამო უარი თქვა ჩვენი ქვეყნის მოქალაქეობას. ჩვენი სახელმწიფოს ჩვენი სამშობლოს გულშემატკივარი უცხო სახელმწიფო სამსახურში შესვლის გამო სამშობლოს მოქალაქეობას უარს არ ამბობს. ამიტომ წარსული თქვენი არის თქვენი მტკიცებულება ღალატის და პოლიტიკური სიმძიმის. ჯერ სადახარ, ჯერ სადახარ. ბევრი ღალატი გაქვთ ჩადენილი, მომისმინეთ ჯერ. ეხლა რაც შეეხება რაც შეეხება ჩვენ რა გავაკეთეთ სტრასბურგის სასამართლოში. ჩვენ ყველაფერი გავაკეთეთ იმისთვის, რომ გამოტანილი ყოფილიყო სტრასბურგის სასამართლოს მიერ უმაღლეს დონეზე ჩვენი ქვეყნის ეროვნული ინტერესების დასაცავად და ჩვენი ჯარისკაცების უფლებების სრულად დასაცავად ის გადაწყვეტილებები, რომელიც არის ჩვენი ქვეყნის და ხალხის ას ქალმა რომელმაც დათმო თავისი ქვეყნის მოქალაქეობა უცხო ქვეყნის სამსახურში შესვლის გამო მორალური უფლება არ გაქვთ ისაუბროთ. ამიტომ რიქს დაერო დაზუსტების რიქს დაელოდე. ბრწყინვალების ორდენი მიიღე ხალხის დარბევიდან მეორე დღეს. ხმას არ უნდა იღებდე. მესმის სიმწრის სიცილი გაქვთ. მესმის ძალიან ძიმე მდგომარეობაში ხართ. კარგი. ეს ამართლებს დარბევიდან მეორე დღეს? დარბევიდან მეორე დღეს ორდენის მიღებას ამართლებს? კარგი. 2000 კარგია, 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 თქვენი სახე უნდა ნახოს ხალხმა. ბოლომდე კიდევ ერთ. ჟურნალისტებს თქო რომ სახეები გადაიღეთ, ამათ სახეები ღალატის სახე როგორია გადაიღეთ. კოლეგებო, დავასრულებ თუ შეიძლება? გოდიშ სუხტი ბატონ პარლამენტის თავმჯდომარეს დავასრულებ თუ შეიძლება? ეს არის ხალხი, რომელიც სამშობლოზე საუბრობს. მე ჟურნალისტებს თქო, დააფიქსირეთ სახეები, დააფიქსირეთ ამ ღალატის სახე როგორია, დააფიქსირეთ რომ ნახოს კიდევ ერთხელ საზოგადოება, რასაც როდესაც მეუბნებით ქვეყნის მოქალაქეობის დათმობა რას ნიშნავს? რეზოლუციის მოღალატეობრივი ხელმოწერა რას ნიშნავს? რუსთაველზე დარბევიდან მეორე დღეს ორდენის მიღება რას ნიშნავს? ღალატის სახე როგორია, დააფიქსირეთ ჟურნალისტებმა და კამერებმა გთხოვთ. სტრატეგიული ობიექტების გადაცემა, სოფლიო სავაჭრო ორგანიზაციაში აგვისტოს ომიდან 3 წლის თავზე რუსეთის მხარდაჭერა, რომ გაერთიანებულიყო ამ ორგანიზაციაში. აი ეს არის ღალატის სახე და ძალიან კარგად ხედავთ აქედან. ამიტომ დააფიქსირეთ კამერებმა. 2021 წელი 21 იანვარი. საქართველოს მოიპოვა ოკუპანტის წინააღმდეგ გამარჯვება ქართული ოცნების ხელისუფლების ძალისხმევით. ჩვენ უზრუნველყავით, რომ სტრასბურგის სასამართლოს დაედასტურებინა რაში მდგომარეობდა რეალობა და ეს არის
განსაკუთრებული და ისტორიული გადაწყვეტილება, ამ გადაწყვეტილებით სამართლებრივად დადასტურდა აგვისტოს ომის შემდეგ რუსეთის მიერ საქართველოს ტერიტორიაზე დაწყებული ეგრეთ წოდებული ბორდერიზაციის უკანონობა. საქართველოს ტერიტორიის განგრძობადი ოკუპაცია ოკუპირებულ ტერიტორიებზე, ასევე ეგრეთ წოდებული საოკუპაციო ხაზის მიმდებარე ცხოვრები ადამიანების უფლებების რუსეთის მიერ სისტემური დარღვევა. ეს გადაწყვეტილება არის ჩვენთვის მძლავრი ბერკეტი ჩვენი ქვეყნის სრული დეოკუპაციისთვის ბრძოლაში. ჩვენ ღალატს ხერს არ ვაწერთ, თქვენ ხართ ხალხი, ვინც გააფორმეთ ღალატი რუსეთისთვის ასარგებლოთ. ეხა ეს შეხსენებისთვის, ვინ არის ეს ხალხი და რა მძიმე ისტორიული გამოცდილება აქვს ამათ პოლიტიკურად. მე ყველა შეკითხვა ჩავინიშნე, მიუხედავად იმისა, რომ ეს შეკითხვები იყო აცდენილი საკითხებს, კიდევ ერთხელ ამ ხალხს ეშინია შავი ფულის გამჭვირვალობის მათ არსურთი. შავი ფულის გამჭვირვალობა შესაბამისად ეს ხალხი ჩვენ რაც არ უნდა ტერმინი შევცვალოთ, უცხოიდან დაფინანსებული ორგანიზაციების სახელწოდება შევთავაზეთ. უარს ამბობენ და მანიპულირებენ, როგორ შეიძლება, ჩვენ შეიძლება ვეთანხმებოდეთ, მაგრამ პუნქტს დაუჭერთო. სათაურის ამდენი წელი, მეოთხე წელია პარლამენტში არიან და სათაურის საკითხი, რომ კენჭისყრაზე ძალკი არ დგება, ეს არ იციან. თუმცა იციან, მაგრამ აქაც მანიპულირებენ. თქვენ არ ხართ არც კანონის მხარდამჭერები. თქვენი მიზანი არ არის გამჭვირვალობა და როგორ შეიძლება მოღალატის მიზანი იყოს გამჭვირვალობა. ამიტომ ეს იარლიყი თქვენ მთელი ცხოვრება უნდა ატაროთ, რომელიც ფაქტებით არის დადასტურებული. რაც შეეხება ტერმინოლოგიას გამჭვირვალობასთან დაკავშირებით. რა არის მიზანი? მიზანი არის გამჭვირვალობა. ამ კანონპროექტის მიზანი არის გამჭვირვალობა. შესაბამისად, ეს არის საკითხი, რომელიც ასევე აღნიშნულია ასევე შესაბამის დოკუმენტებში და მე ამასთან დაკავშირებით ასევე ჩვენ საზოგადოებასაც თქვენ ქალბატონებო და ბატონებო კიდევ ერთხელ გაგიზიარებთ იმ საკითხებს, რაც ამ საკითხთან დაკავშირებით არსებობს საერთაშორისო თვალსაზრისით. მე თქვენ გეტყვით, რომ გამჭვირვალობა ნამდვილად არის ლეგიტიმური მიზანი. გამჭვირვალობა რომ არის ლეგიტიმური მიზანი, ამის შესახებ ECJ ევროკავშირის მართლმსაჯულების სასამართლომ უნგრეთის საქმეში დაადასტურა, რომ ნამდვილად გამჭვირვალობის მიზანი არის ის ლეგიტიმური მიზანი, რომელიც ნებისმიერი ცვლილებისთვის შეიძლება იყოს საჭირო. ამიტომ, როდესაც მოიშველიებთ უნგრეთის საქმეს ევროკავშირის სასამართლოში, ევროკავშირის მართლმსაჯულების სასამართლოში, პარაგრაფი 78-79, ციტირებ პარაგრაფი 78-79, ხაზგასმით აღნიშნა ამ საქმეში ევროკავშირის მართლმსაჯულების სასამართლომ, რომ გამჭვირვალობა სავსებით შესაძლებელია მიჩნეული იქნეს ლეგიტიმურ მიზნად. აქედან გამომდინარე, ჩვენი მიზანია გამჭვირვალობა და რა თქმა უნდა, გამჭვირვალობა ასევე რა თქმა უნდა უზრუნველყოფს სუვერენიტეტის დაცვას. რაც შეეხება უცხოური ძალა და ასე შემდგომ საკითხები, რომელიც იყო აქ ნახსენები. ხო, მე კიდევ ერთი საკითხი, რაც მსურს შევახსენო ჩვენ საზოგადოებას, ტერმინთან დაკავშირებით, რამდენად სწორი არისო უცხოური ძალის ინტერესების გამტარებელი. ჩვენ მაქსიმალურად ფაქტების კონსტატაციას ვახდენთ. ნებისმიერი თანხა, რომელსაც იღებს რომელიმე ორგანიზაცია, ეს არ არის ქველმოქმედება. ამას აქვს მიზნობრიობა. ქველმოქმედებისთვის ანგარიშს არავის არ სთხოვენ, მიზნობრიობისთვის ანგარიშს სთხოვენ. ნებისმიერი თანხა, თუ როგორ უნდა იყოს დახარჯული, ეს რა თქმა უნდა ნიშნავს ინტერესების გატარებას. აქედან გამომდინარე, ჩვენი ამოცანაა ფაქტების კონსტატაცია. როდესაც იღებ თანხას, ეს არ არის ქველმოქმედება და არის მიზნობრიობა გაწერილი, ამ მიზნის შესაბამისად თუ არ დახარჯავ, ამაზე შეიძლება პასუხი ააგო. აქედან გამომდინარე, შენ შეზღუდული ხარ მხოლოდ და მხოლოდ შენი ინტერესის გატარებაში. ეს არის ასევე ინტერესი, რომელიც არის მიზნობრიობას ჩადებული და ატარებ, როგორც იმ მიზნობრიობის ინტერესებს, ასევე შესაძლებელი ატარებდე შენ კეთილ კარგ ინტერესებს. აქედან გამომდინარე, აქ შეიძლება ინტერესები იყოს თანხმედრაში, შეიძლება ესე არ იყოს. რაც შეეხება სახელწოდებებს, ამერიკის შეერთებული შტატებში არსებული კანონი უცხოური გავლენის აგენტების რეგისტრაციის შესახებ არის სიტყვა სიტყვით აი ეს ტერმინი და შესაბამისად
ვინც რეგისტრირდებიან, მიიჩნევიან უცხოური გავლენის აგენტებად ამერიკის შეერთებულ შტატებში. ავსტრალიაში რა ხდება? კანონი უცხოური გავლენის გამჭვირვალობის სისტემის შესახებ. უცხოური გავლენის გამჭვირვალობის ყველგან ფიქსირდება გავლენა, გამჭვირვალობა, უცხოური. ისრაელი ვერ დაასახელებთ ვერც ერთ ქვეყანას, სადაც არის ქვეყნების ჩამონათვალი გაკეთებული. ერთადერთი ევროკავშირის ერთიანი საბაზრო კაპიტალის ბაზრის მიმოქცევიდან გამომდინარე, ევროკავშირს ყავს შეყვანილი ის ქვეყნები, რომელიც ევროკავშირთან ასოცირდება ეკონომიკური ბლოკის ფარგლებში. არ არსებობს სხვა რაიმე ჩამონათვალი. ამერიკის შეერთებულ შტატებს არ აქვს დაყოფილი ფარა, ვრცელდება კონკრეტულ ქვეყანაზე და კონკრეტულზე არ არსებობს ესეთი ჩამონათვალი. ყველაზე, კანადაზე, ევროკავშირზე, რუსეთზე, ჩინეთზე ვრცელდება თანაბრად ფარა. სრული პასუხისგებლობით ჩვენ საზოგადოებას კიდევ ერთხელ მიმართავ. ისრაელში და ჩვენი მოდელი ძალიან არის დაახლოებული ისრაელთან და ევროკავშირის დირექტივის იმ დაინიცირებულ დირექტივასთან, რომელიც დაინიცირებულია. ისრაელში უცხოეთის პოლიტიკური ორგანიზაციის მიერ მხარდაჭერილ პირთა სავალდებულო გამჭვირვალობის შესახებ. საფრანგეთს უფრო მკაცრი ჩანაწერი აქვს უცხოური ჩარევის პრევენციის შესახებ და საფრანგეთს არ აქვს სია, რომ ეს არ ვრცელდება ამერიკაზე, არ ვრცელდება კანადაზე, არ ვრცელდება დიდ ბრიტანეთზე, ავსტრალიაზე და ასე შემდგომ. დაადასტურეთ მითხარით, სად გაქვთ ესეთი ჩამონათვალი. ეს კატეგორიულად გამორიცხული, ესეთი ჩამონათვალი არ არსებობს. ევროკავშირის დირექტივა, რას გვეუბნება სათაური? მესამე სახელმწიფოების ინტერესების წარმომადგენელთა გამჭვირვალობის შესახებ. ანუ მესამე სახელმწიფოს ინტერესების წარმომადგენლები უნდა დარეგისტრირდნენ ყველა ის პირი, ვინც იღებს შესაბამის დაფინანსებას. აი ეს არის ის რეალობა, რაც არსებობს. ნებისმიერი მოწოდება, ნებისმიერი განცხადება, რომელიც ჩვენ გვეუბნება, რომ იცით რა, ევროკავშირში უნდა მივიღოთ მესამე სახელმწიფოს ინტერესების წარმომადგენელთა რეესტრი და მესამე სახელმწიფოს ინტერესების წარმომადგენელი ვინ არის, ეს უნდა დავარეგისტრიროთ თქვენ ქვეყანაში. ეს არ გააკეთოთ, ეს აზიანებს ჩვენ ქვეყანაში გამჭვირვალობას. კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ, გახსენით ვებგვერდები ჩემი არ ჩამოთვლილი ორგანიზაციების შესახებ: სირცხვილია, დროა და ასე შემდგომ. გვაჩვენეთ, აჩვენეთ ხალხს, რაში დახარჯეს ფული. კონკრეტულად ვინ არის იქ დასაქმებული, რა მიზნით და როგორ დაიხარჯა ფული? ამას ვერ ნახავთ. ეს არ მიდის არც სახელმწიფოს ადმინისტრების ქვეშ. თითქოს ფინანსთა სამინისტრო ყველაფერს აკონტროლებს. ეს არის ტყუილი დეზინფორმაცია. გრანტი არ ექცევა სახელმწიფოს ადმინისტრებაში. თუ გრანტის მიმღებს აქვს ინტერესი, რომ დღგ-ს-გან განთავისუფლდეს და მიმართავს, მხოლოდ ამ შემთხვევაში შეიძლება მხოლოდ ერთი კომპონენტი გახდეს საჯარო, სხვა ვერაფერი. თუ საშემოსავლოს თანამშრომას გადაუხდის ორგანიზაცია, მხოლოდ ამ შემთხვევაში. ყველა სხვა შემთხვევა არის დახურული. თუ დავუმატეთ ერთ წუთს. ყველა სხვა შემთხვევა, თუ ამას თავისი ნებით, აქაც ვალდებულება, არავითარი ვალდებულება, არც ერთ გრანტის მიღებს არ გააჩნია, რომ მოახდინოს დეკლარირება ფინანსთა სამინისტროში. მაჩვენეთ ნორმა, რომლითაც რომელიმე ორგანიზაცია არის ვალდებული, რომ წარადგინოს ასეთი ინფორმაცია. არ არსებობს. და იქაც რას წარადგენს და რას არ წარადგენს, არავითარი ბერკეტი კონტროლის არ არსებობს. აქედან გამომდინარე, ეს არის ნებასურულზე დამოკიდებული და ამიტომ ხართ ესე მძიმედ. ამიტომ ებრძვით, რომ არ გინდათ, რომ გამოჩდეს შავი ფული, რაში დაიხარჯა. ის მოძიებული ინფორმაცია დაახლოებით სახით 70 მილიონი, რაც იქნა მოძიებული დღგ-ს თუ საშემოსავლოს ნაწილში, როგორ დაიხარჯა, ესეც შემთხვევით იქნა მოძიებული. რამდენი 70 პლუს 2-ჯერ 70 მილიონი რაში დაიხარჯა, არავინ არ იცის. გაეცით ჩვენ საზოგადოებას პასუხი, რატომ ებრძვით გამჭვირვალობას. გამჭვირვალობა ეს არის ევროპულობა და აქედან გამომდინარე, თუ კი ვინმე ევროპულობა. მადლობა, დაზუსტებები, ბექა ოდიშორი. დავიწყებთ ის დაასრულეთ ბატონო ანდრი რა. ევროპას კი და გამჭირვალობას არა, ეს როგორ კორელაცია შეერთმანეთთან მეხვდები სიმართლე გითხრათ. ბიძინა ივანიშვილის შავფულზე საუბრობენ, იმ ფულზე, რომლითაც დაიწყო ფეხის ადგმა
აი ამ რესპუბლიკამ, რომელშიც ახლა ჩვენ ცხოვრობთ, ამ ქვეყანამ, იქ სადაც ის პატრული ჩამოყალიბდა, ის სადაც ის ჯარი ჩამოყალიბდა, ინფორმით როგორც არის ის არაკორუფციული საბაჟო პროკურატურა და ასე შემდეგ. ამას ასაღებდნენ სოროსის და ხან საკუთარ რაღაცა შენაძენად რა. ერთი უბრალოდ მინდა ვიკითხო რა, აი დავანებოთ თავი ხა ღმერთ არ მინდა მართლაც ერთად ერთ დარბაზში ვხედვარ და შეიძლება ჩვენმა შვილებმა ერთ სკოლაში ისწავლონ, ერთ სივრცეში აღმოჩნდნენ არანაირ მოღალატეობას. არჩილ თალაკვაძე გამოვიდა და თქვა აი ამ ტრიბუნიდან, სადაც ხა ბატონი ანდრი დგას, რომ ხელი აწი 30 წამ დავასრულებ რა. ვინ ეთანხმება საქართველოს კანდიდატის სტატუსო? ვინაციეთ ხელი, აციეთ ხელი, აბა თუ შეიძლება. 78 შეცვლილებას ვინ მიეცით ხმა? სადაც წერია ჩვენი ევროატლანტიკური მისწრაფებების შესახებ და ვინ მიეცით ქალთა კვოტის შესახებ იმ ჩანაწერს, რომელიც ჩვენ მივიღეთ ქართულმა ოცნებამ ირაკლი გობახიძის თავმჯდომარეობით? აციეთ ხელი რომელიმემ. თამარ გორძაი. ბატონ ანრი, არ ვიცი რატო ჩათვალეთ, რომ ჩემი კითხვა არ იყო მუხლობრივი, მაგრამ ახლა გავიმეორებ. მაგალითად, USAID და ევროკავშირი კონკრეტულ არასამთავრობო ორგანიზაციას რომ მისცემს ფინანსებს იმისათვის, რომ დააკვირდეს ქვეყანაში კორუფცია არსებობს თუ არა ხელისუფლებაში და ამასთან დაკავშირებით მოამზადოს ანგარიშები საზოგადოებისთვის წარსადგენად. აი ამის განხორციელება არის თუ არა იმ სახელმწიფოს ან იმ ორგანიზაციების ინტერესების გატარება? თუ ეს საქართველოს მოქალაქეების ინტერესების გატარება? აი ამ კონკრეტულ შეკითხვაზე მინდა პასუხი და ველოდები. სხვა შეკითხვას არ დავსვამ, რომ არ არიდოთ პასუხი. საქართველოს ინტერესებს ატარებენ ასეთი ფინანსების მოცემით კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლის ნაცვლში თუ უცხო ქვეყნის? ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ არ არის ეს ევროკავშირის ინტერესში, რომ აქ იყოს კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლა? ამას ამბობთ? არა, თქვენ ამბობთ, რომ არ არის ევროკავშირის ინტერესი, რომ ამას აძლევს? რა გამონ? ნატო ჩხეიძე. გმადლობთ. ბატონო ანრი, მიუხედავად იმისა, რომ თქვენი სიტყვის დასაწყისში აღნიშნეთ, რომ ჩემი შეკითხვა იყო მუხლობრივი, პასუხი ამ მუხლობრივ შეკითხვას არ გაეცით. თუმცა ნაწილობრივ ჩემი შეკითხვის მსგავსი შეკითხვა რომ მქონდა გირჩის წარმომადგენელს, იქ დაეთანხმეთ, რომ მაშინ ამოვიღოთ, ეს შეეხებოდა იმ საკითხს, რომ თურმე ჩანაწერია, რომ თურმე არიზღუდება საქმიანობა. კარგია, რომ ამას დაეთანხმეთ, ისე მეც დამთანხმებოდით, კარგი იქნებოდა, რომ არ დამეთანხმეთ მეწყინა და მერე დაეთანხმეთ გიჟს, არაუშავს. მაგრამ საქმე ის არის, რომ ამოსაღებია ეს მუხლი სწორედ იმიტომ, რომ ზღუდავს საქმიანობას და არა მხოლოდ თუ შეიძლება უდნაბოდ დავიმატოთ, იმიტომ რომ მეორე შეკითხვაზეც არ გამცა პასუხი. იმიტომ რომ ეს მუხლი ზღუდავს საქმიანობას, ხადია, და არა მხოლოდ ეს მუხლი ზღუდავს საქმიანობას, არამედ ეს კანონი საერთოდ ზღუდავს საქართველოს გაწევრიანების პერსპექტივას ევროკავშირში და ამიტომ საერთოდ მე ბატონო კარგი დავუმატეთ. გმადლობთ და ამიტომ არის დღის წესრიგიდან ამოსაღები და მეორე შეკითხვა რომ მქონდა სუს რატომ დაშჭირდა იუსტიციის სამინისტროს პირის დახმარება, აი ამაზე რომ გაგეცათ პასუხი. გმადლობთ. ანა წეთლიძე. ყოჩახ ბატონო ანრი, საკუთარ თავს აჯობეთ დღეს ტრიბუნიდან და დაგაწინაურებენ, აუცილებლად დაგაყენებენ მომავალში ივანიშვილის გვერდით. აი ყოჩახ, ეხლა რაც შეიძლება იმის გვერდით, ვის დავალებასაც ეხლა ასრულებ და ვისაც თავს აწონებთ აი ამ რიტორიკით, და 12 წელია ხელისუფლებაში ხართ და კიდევ ვერ დაიმახსოვრეთ, რომ არის საუბრო წარსულზე და ილაპარაკოთ იმაზე, აი ეხლა. ეხა, იმიტომ რომ 12 წელი გავიდა და 12 წლის თქვენგან განსხვავებით მე მეამაყება ყოველი წუთი და ყოველი წამი იმ 9 წლის. ეხა რა შეეხება კონკრეტულ კითხვას? აი თქვენ შეგრცხვებათ აუცილებლად. ეხლა რა შეეხება კონკრეტული კითხვა დაგისვი და კონკრეტულ კითხვაზე მიპასუხე თუ შეიძლება. მე კითხე. იქნებ წარმოგვიდგინოთ რამე კვლევა ეროვნული უსაფრთხოების კონცეფცია განახლებული, სადაც წერია რომ საფრთხეები არსებობს ამ ქვეყანაში უცხოური აგენტების და საფრთხეები არსებობს. სინა ბოკუჩაო.
Baton Andrei, where me we get Pasuki, Garda, Clavats, Queni, Propagandisa, Imasandaka Shirabit, Etahmebit, Tuara, Vizina Ivanishos, Romelitz Kushin, Idgas Senaze, Russell Marshse, the Zaldat Annebit, Chamoquani, Ladamianeps, Ria deubneboda, Rom Russuli, Canonis Mireba. Amugalat eobrivi kanonis mireba, mas chirdeba imistuis, da shesabamisat am kanonis mizani, aris isrom archionebis tsin, adamienebi dagalos, saprotesto muhti chakhshos, da kaplangos. Esman ghiat tkva, da tkven 2008 წლის dokumentebs rom kitkhulobt, da ramdenime dghis tsin Europarlament is resolutions from Ugulebel Hop, Romelitz, Uvizo Mimosulis Chesa. That's Lebinet. Rato Mark Opnit Gambedauba, Rom Diet Hanchmot, Twens Belats, the Agiarot, Sazuga Duebastan, Rom Diach, Amkanonis Mirebis Ertaderti, Realuri Mizani. Aris Heli Suplebis, Dak Arguis, Shishi, Romelitz Amodraubs, Ivanishuls, Romelitz Gawa Lept Quen, Rom Erthel, Gatso Ulik Anoni, Cartuali Halkis Erthel, Gatso Ulik Anoni, Klaus Shemu, Chemoitanot, the Gaitanot Parliamentchi. Alexandra question. Baton Andrei, I'm მეორე პუნქტზე იაგონოვი კითხე იმაზე ვერ გავიგე, უბრალოდ შეიძლება უპასუხეთ, მაგრამ არ იყო პასუხი და მეორე ჩემ პირველ პუნქტსაც ეხება, ხო? ანუ უცხოურ დაფინანსებას დაფინანსებაზე საუბრობთ. Ანუ ეხება უცხოურ დაფინანსებას. Ის რომ ლოგიკურად შეიძლება დავაცხნათ, რომ ფულ შეიძლება მოყვებოდეს რაღაც პირობებში, რაღაც ტიპის ინტერესები, ოკეი, შეიძლება მოყვებოდეს, მაგრამ ქველმოქმედებაც რო იყოს, მაინც ხო ექვემდებარება ამას. Ანუ თუ ადამიანო უმიზნო ჩაურიცხა, უბრალოდ ვიღაცამ აი გადაწყვიტა რომ მომწოს, აი ყველა ქვეყნის ის ფეს პირობითა ჩაურიცხა ფულს, აი რაღაც X დაწესებულებას და ყველას ურიცხავს და არც არჩევს, არც რაღაც მოკდა ადამიანი და ასე გადაურიცხა ხალხს. Ხო და მიზნობრიობა არ მეტით. Ამას არა, ხო ამასაც ვაკონტროლებს ეს კანონი და მოდით დავარქვათ სახელი რასაც აკეთებს, მაგრამ ლოიკური დასტები გავაკეთოთ, რომ შეიძლება ფულს რაღაც მოყვებოს კანონში ასე ხო არ იწერება ხოლმე. ეკალილოშვილი. ბატონო ანრი, ესე არ გამოვა ეხლა რაღაცა. წინა ხელისუფლების ცოდვები ძალიან კარგად იცით ჩვენო მოქალაქეებმა. Ძალიან კარგად ვიცით ჩვენ. ძალიან კაფიოდ უთხრა უარი წინა ხელისუფლება საქართველოს მოქალაქეებმა და თქვენ აკეთებთ რაღაც მეორეთ მოსვლაში პოლიტიკურში, რაღაცნაირად ეხმარებით ამ ხალხს. ამიტომ ძალიან კაფიოდ მაინტერესებს. ხო ამბობთ რომ არისო გრანტების შესახებ ინფორმაცია? Grantebis shesakheb informatsia ariqo mokceuli grantebis shesakheb kanonshi. Gamchirvalobis argumenti agar gamogadgebat, batono ari, gitkharit moaktsiet grantis shesakheb gindat informatsia, ki batono motsuloba kharjebi grantebis shesakheb kanonit, rato ar gaaketet es tsulebebi. Ese igi, gamchirvaloba tkveni argumenti agar ari. Amitom damizustet pasukhi pirdapir. Am kanonis mizani ra aris? Chveni kveqnis izolatsia da chveni megobrebis tertan gatanabreba tu ara. Georgi Vashas ბატონო ანრი, რატო არიდებთ შეკითხებს შინაარსობრივ თავს? ეხლა მე გაგიმეორებთ. ფრანგებმა გითხრეს, რომ ეს ფრანგული კანონი და ფრანგულთან ანალოგი არ არის. ბრიტანელებმა თქვენს მიერ ინიცირებულ კანონზე გითხრეს, რომ ბრიტანეთთან ანალოგი არ აქვს. ამერიკელებმა გითხრეს, რომ ამერიკულთან ანალოგი არ აქვს. ევროკავშირის ხელმძღვანელებმა, ხელმძღვანელი თანამდებობის პირებმა გითხრეს, რომ ევროკავშირთან ანალოგი არ აქვს. ფრანგებმაც, ბრიტანელებმაც, ამერიკელებმაც და ევროკავშირის წარმომადგენლებმაც ყველამ გითხრათ, რომ ერთადერთი რასთანაც ანალოგია ამ კანონს არის რუსული კანონიო. Იმიტომ რომ მიზანი ამ კანონის არის ყალბი გამჭვირვალობა, რასაც თქვენ ამბობთ, ზუსტად ისეთივე, როგორც ამას იშველიებდა თავის დროზე ვლადიმერ პუტინი. შესაბამისად, პასუხი გაეცით ხალხს, რატო დაემთხვა თქვენი კანონის მიზანი და რუსული კანონის მიზანი ერთმანეთს და რატო უგულებელ ხობთ ყველა ჩემს მიერ ჩა მიკროფონსაც ისე ისვის თქვენი ხმა რომ მეგონა დაასრულებინეთ დაასრულებინეთ ყველა წვალოს მაინც ვერ გადამიფარავს ხმას და ახლა კიდე ერთხელ გიმეორებთ
ბატონო ანრი, წარსულის ექსპერტად და ქადაგად რო იქცე კეცით აქ და სარკეში მართლა ჩაიხედეთ და დაინახავთ რეალურ სახეს თქვენსას, ძალიან მძიმე სახეს, ძალიან მძიმე სახეს და აქეთ ნუ მძიმე, ძალიან მძიმეს, იმიტომ რომ ტყუილებს საუბრობთ მანდედან, ვერც ერთ არგუმენტირებულ კითხვას ვერ პასუხობთ და მთავარ კითხვას ვერ პასუხობთ, რატო აკოპირებთ რუსულ კანონს საქართველოში. მადლობა. დავით ხაჯი. მე მივხვდი რომ კითხვებზე პასუხები არ იქნება და უკვე აზრიაც აღარ აქვს კითხვების დასმას, მაგრამ აქ ბექამი საუბრა კანონებზე და საკონსტიტუციო ცვლილებებზე, რომელიც ივანიშვილის პარტიამ ფაქტურად გააუქმა. იგივე ქალთა კვოტირება უკან წაიღეთ. 78 მუხლი კონსტიტუციაში ფაქტობრივად ამ კანონით არ ღვევთ ამ კონსტიტუციას და ვიცით რომ ამ კანონით ჩვენ ვერ შევალთ ევროკავშირში, არაერთმა ჩვენმა მეგობარმა გითხრა, ფაქტურად არ ღვევთ, ესე იგი გამიზნულად ამ კონსტიტუციას. ისე ივანიშვილი თუ ეხმარებოდა წინა ხელისუფლებას, ესე იგი ბატონი ბიძინა ივანიშვილიც გამოდის გლობალური პარტიის წევრი თავისუფლად სიტყვებით გამომდინარე. ხო და იქნებ დაუფიქრდეთ სანამ რამე სიტყვით, იმიტომ რომ თვითონ თქვენ ხდებით უხერხულობაში. მადლობა. ნიკა მაჭუტაძე. ისე მეორე პირდაპირ ეთერში ვუსმენდით დეპუტატებს პარლამენტში გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტს მეორე მოსმენით განიხილავენ.